ევროკავშირისა და საქართველოს შორის ასოცირების შესახებ შეთანხმების ფარგლებში საქართველოს შეერაღებული ძალები ვარდებულებებს წარმატებით ახორციელებს და წვლილი აქვს ევროპული და ევროატლანტიკური კურსის შეუცვლელობის უზრუნველყოფის პროცესში. თავდაცვის სამისიონის მხრიდან ძირითადი აქცენტი კეთდება ევროკავშირის ერთიანი უსაფრთხოებისა და თავდაცვის პოლიტიკის ფარგლებში, ევროკავშირის ეგიდით წარმოებული პრიზისების მართვის მისიებსა და ოპერაციებში საქართველოს მონაწილეობაზე, რაც ხელს უწყობს ქვეყნის ევროკავშირთან დაახლოების პროცესს და შეერაღებული ძალების გამოცდილების გაზრდას. Of the European Union. There's been an agreement signed in 2014 to cooperate together with Georgia. The EU undertakes multilateral actions, so we cooperate with many different countries together, and it's very important to us to receive their support. Georgia has contributed to missions in the Central African Republic, in Mali, and in Ukraine. 2015 წლის 16 მარტს კი ევროკავშირის საბჭოს გადაწყვეტილებით ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში სამხედრო მრჩეველთა მისია დაიწყო. მისიის მიზანს შეერაღებული ძალების რეფორმის განხორციელებაში ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკის ხელისუფლების დახმარება წარმოადგენდა. ევროკავშირის ეგიდით მიმდინარე საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის მიღება მნიშვნელოვანია საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციისა და მოკავშირე ძალებთან სამხედრო თავისებადობის ამაღლების თვალსაზრისით. 2016 წლის ივლისიდან ასევე ევროკავშირის საბჭოს გადაწყვეტილებით ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში დაიწყო ევროკავშირის საწვრთნელი მისია, რომლის მიზანია ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკის თავდაცვის სექტორის რეფორმის ხელშეწყობა. მისი ხანგრძლივობა კი 2 წლით განისაზღვრა. მასში ქართული ოცეული 2017 წლის თებერვლიდან ჩაერთო ქართული სამხედრო მოსამსახურები ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში ევროკავშირის საწვრთნელი მისიის დასრულებამდე დარჩებიან.